მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ გუშინ უნდა შემდგარიყო ვიდეო ეთერი ბატონ დემურ გიორხელიძესთან, მაგრამ რიგი მიზეზების გამო ვერ მოხერხდა. ბატონ დემური ძალიან დაკავებული პიროვნება არის, ამიტომ უახლოეს მომავალში აუცილებლად იქნება ეს ვიდეო ლაივი და აუცილებლად გვექნება საინტერესო საუბარი. მანამდე კი შეგატყობინებთ გამომწერებს, რომ კითხვის დასვნის შესაძლებლობა გქონდეთ ბატონ დემურთან და მანამდე შევისწავლი რა კითხვები აინტერესებს ჩემს აუდიტორიას და ერთად შევეკითხოთ და ერთად მოусმინოთ ყველაფერი. ეხლა რაც შეეხება ერთ ამბავს, კიდე ჭიათურაში დიდი ამბები არის ატეხილი და მინდა ჩემი მხარდაჭერა, ადამიანური მხარდაჭერა, ყველანაირი მხარდაჭერა გამოუცხადო ამ ხალხს, მშრომელ, პატიოსან, წესიერ ხალხს და საერთოდ მინდა უთხრა აი ამ კოც ბროდს, რომ ეს პირველი შემთხვევა არა ის სხვათა შორის რაც ხდება ჭიათურაში, უკვე მე რამდენით ითხოვენ, მე რამდენითაა ეს პატიოსანი მშრომელი ხალხი ამ დღეში ჩავარდნილი და საერთოდ ეროვნული სიმდიდრის ნაციონალიზაციის მომხრე ვარ მე პირადად. იმიტომ რომ ერის სიმდიდრეები არა აქვს მნიშვნელობა ეს რა იქნება ნავთობი, გაზი, ოქრო, მარგანეცი, ქვანახშირი, წყალი თუ სხვა რამე, ეს ყველაფერი არის ქართველი ერის საკუთრება და ის უნდა ეკუთვნოდეს ქართველ ერს და ქართველი ერი უნდა სარგებლობდეს ამ ყველაფრით და არა ვიღაცა გადამთიელები, მაგრამ თქვენ ის ხალხი ხართ კოცებო, რომლებმაც ერის ეროვნული სიმდიდრესთან ერთად საქართველოს ყველაზე ძველი საბადო მსოფლიოში ისტორიულ-კულტურული ძეგლიც გაანადგურეთ და გაასწორეთ მიწასთან, იმიტომ რომ ივანიშვილს და კოც ბროდს ფული ეშოვა და დღეს გამოახლა ვიღაცა და იტყვის რომ ის ღმერთმა დაალოცოს ბატონი ბიძინა, მიშა მოგვაშორა, ქველმოქმედება გააკეთა, ომი ხო არა და ასე შემდეგ. კოცი რა ფენომენი არის საერთოდ ქართულ რეალობაში, მე იმას ვამბობ, იმიტომ რომ ამაზე პასუხი არ აქვთ. არ აქვთ ამის პასუხი, კოცებს არ აქვთ. რამეს დაიწყებ და გეტყვიან იმას, ბიძინამ ამდენი სიკეთე გააკეთა. ესა კოცი. და ეხლა მინდა ერთ საინტერესო საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრო. დიდ დროს არ წაგართმევთ, მაგრამ მინდა ცოტა სხვანაირი მხრიდან დაგანახოთ ეგ ყველაფერი. რაც ბოლო დროს, აი ბოლო ეს დღეები არის სირიაში მიმდინარე უბედურებასთან, ჯოჯოხეთთან დაკავშირებით რაც ტრიალებს ქრისტიანების და ალავიტების მიმართ მოლაპარაკე თავებმა, მე არ გამოვყობ კონკრეტულ ადამიანს და ადამიანებს, ამ პირთა ჯგუფს, გამოაცხადეს ის, რომ თურმე მოდით და ჩავასახლოთ სირიელი ქრისტიანები და ალავიტები იმაში, რა ქვია, ჯავახეთში. თან ადგილიც რო აქვთ შერჩეული. რომ ჩვენ ხო ქრისტიანული ქვეყანა ვართ, ჩვენ ხო ყველას ვიფარებთ, ასე შემდეგ და მოვახდინოთ ეს, იმიტომ რომ ჯავახეთში 95% თუ არ ვცდები, არ ვიცი ახლა საერთოდ საქართველოს ისე იცლება, რომ დღითი დღე უარესდება ჩვენი დემოგრაფიული კატასტროფა და გვაქვს დემოგრაფიული კოლაფსი. გამოაცხადეს, რომ ასე უნდა მოხდეს თურმე, ჩამოვასახლოთ ეს ხალხი, დავასახლოთ, მივცეთ თავშესაფარი, ჩვენ ხო ქართველები ვართ, კაცო, ქრისტიანები ვართ და შევიფაროთ და მაგას დემოგრაფიულ პრობლემებსაც ნაწილობრივ შევავსებთ რაღაცნაირად. ამას არც ხვენი ამ ხალხს, ამან ისე დაიწყეს ამ ყველაფერზე საუბარი. ერთ ქვეყანას, რომელსაც გააჩნია დემოგრაფიული კოლაფსი, რომელსაც გააჩნია დემოგრაფიული კოლაფსის მოგვარებას აპირებს უცხო ტომელების ხარჯზე. რა ვქნა ზურა, როცა მიხერხდება, მაშინ ვახდენ ჩაწერას, საღამოთაც მექნება. ხო, ანუ ესე იგი ადამიანების გადინება არის ქვეყნიდან, ასე რო ავიღოთ და ამ ადამიანური რესურსის შევსება მთავარია მოხდეს.
და ვის ხარჯზე, რის ხარჯზე, რანაირად არავის არ აინტერესებს ალბათ, ხო? ამ იდეის ავტორებს. ახლა ჩვენ ვითომ ვიყოთ ისეთი სახელმწიფო, რომელიც სახელმწიფოსაც ესე იგი თურმე მხოლოდ ადამიანური რესურსის დეფიციტი აქვს და რა ეროვნების ადამიანებით იქნება ჩანაცვლებული, ეს პრობლემას არ წარმოადგენს. არსებობენ ასეთი ქვეყნები, მაგალითად ასეთი ქვეყანა არის ყაზახეთი, ასეთი ქვეყანა არის რუსეთი, რომელსაც ჭირდება ადამიანური რესურსი დასასახლებლად მის უზარმაზარ ვრცელ ტერიტორიებზე, არის კიდე მაგალითად არგენტინა, რომელიც ძალიან სწრაფად იძლევა მოქალაქეობასაც და ყველაფერს, იმიტომ რომ ადამიანები ჭირდება რა, დიდი ტერიტორია აქვს და არ აქვს მნიშვნელობა რა ეთნიკური ჯგუფით დასახლდება საერთო ჯამში. მთავარია ეს ადამიანური რესურსი იქნას, კი მაგრამ ჩვენ რომელი ასეთი უზარმაზარი ქვეყანა ვნახეთ ისე ამ იდეის ავტორებმა, ამ აზრის ლიდერებმა, მართლა მაინტერესებს ერთი მტკაველი ქვეყანა, რომელიც ერთი უბნის მოსახლეობას წარმოადგენს ლამის დიდი ქვეყნებისა, დიდი ქალაქებისას, მაგალითად როგორც პარიზია, მოსკოვია, სტამბულია, ნიუ-იორკია და იმასაც ვერ უვლის ეს სახელმწიფო, იმ ხალხსაც ვერ უვლის და აქედან გამომდინარე, ესე იგი, უცხოტომელები, ქართველი ერი მიდის აქტიურად იცლება და ესე იგი, ეს ცარიელი სივრცე უნდა იქნას ათვისებული უცხოტომელებით. არ აქვს მნიშვნელობა რა აღსარების იქნება, რა აქვს მნიშვნელობა რა ეროვნების იქნება, ნუ ქართველი რო არაა და მართლმადიდებელი რო არაა, ეს თავისთავად ასე. ხო? ხა ეს თუ შეგნებული ღალატი არა ამ ყველაფერს და ეს თუ შეგნებული მოღალატის აზრი არა ეგ ყველაფერი, როგორ შეიძლება ასეთი აზრი ნორმალურ ადამიანს გაუჩნდეს თავში? ქართველს როგორ შეიძლება ან კოსმოპოლიტი თუ არა? მე ვერ ხვდები, სხვა დეფინიციას ამას ვერ ვაძლევ. ვერ ხვდები. მართლა გაგიმარჯვა. და კი მაგრამ იქნება და ეს ყველაფერი ხდება იმის წუხილით, რომ საქართველოში დემოგრაფიული კოლაფსია. ხო და იქნება ამ ბრძნული იდეის ავტორს ერთხელ იმაზეც მაინც ეფიქრა, რომ მოდი ისე მოვიქცეთ, რომ ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენ თაობაში და ჩვენ პერიოდში არ მოვესწროთ ჩვენი ქვეყნის გადაგვარებას, გადაშენებას, გადაჯიჟებას და ის ქართველები დავაბრუნოთ, უკან რომელი ქართველებიც გადავყარეთ 900 იქეთ, სხვადასხვა მიზეზით არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნებოდა სოციალური უსამართლობიდან გამომდინარე, ეს იქნებოდა ისე სამართლის უსამართლობიდან გამომდინარე, ეკონომიკური სიდუხჭირე, ომი, უბედურება, ყველაფერი გავაქციეთ, ვერ შევძელით ისეთი ქვეყნის აშენება, რომელიც ამ დიდარ ქვეყანაში შეინახავდა სულ რაღაცა 3 მილიონ ქართველს. საქართველოს შვილს. ხო, ამიტომ უცხოტომელებით უნდა შევასვით, იმიტომ რომ დემოგრაფია და ბუნება სიცარიელეს ვერიტას ეს რა რომელი ბრძენის თავში მოიხარშა ეს ყველაფერი დიდი მამულიშვილური და ეროვნული იმითი რა ქვია. ბიჭო, ის რაც სირიაში ხდება, ეს რო უბედურება, ეს რო კატასტროფა, ეს რო ჯოჯოხეთია და ეს რო რა ვიცი რა შეიძლება ამ ყველაფერს დაარქვა, მას რა თუნდა ლაპარაკი, ხო? არა. ის რო ეს ხალხი ყველა შენთან გინდოდეს დასასახლებლად. ამას რა ქვია? ქრისტიანობაზეა საუბარი, ქრისტიანულ ქვეყნებს უნდა არსებობენ. და აი მაგალითად ერთ ქვეყანას ვიტყვი. დიდი და ძლიერი და ტერიტორიული სივრცეების მქონე და დემოგრაფიის პრობლემების მქონე და მართლმადიდებლური ქვეყანა რუსეთი. რომელსაც განსაკუთრებული კავშირები ჰქონდა ალავიტებთან და სირიასთან და ახლაც საერთოდ იქ სამხედრო ბაზებია და იქ რუსეთი, რომელსაც ამხელა დემოგრაფია უნადგურდება, მარტო თუნდაც ომიდან გამომდინარე. ელემენტარული კითხვა მაქვს. ანუ რუსეთზე მეტი ისინი ვართ, რა ქვია, დიდები, ძლიერები, შეგვიძლია ამ ხალხის მიღება, მერე ასიმილირება, როგორც აღმაშენებელმა თავის დროზე ყივჩაღები ჩამოასახლა და ისე შეურია ქართულ მოსახლეობას, რომ დღესდღეობით კაცშვილმა არ იცის, სად როგორ რანაირად და ასე შემდეგ.
ანუ ესეთი ქვეყანა ვარ ჩვენ საქართველო და ქართველები ვართ ახლა ამის და ეს ადამიანების რესურსი გვაქვს თან ჯავახეთი. რატო მანდა მაინც ჯავახეთი? და ქვემო ქართლი რატო არა? კახეთი რატო არა? იმერეთი რატო არა? სამეგრელო რა? მანდა მაინც ჯავახეთი. ამასაც ხო დიდი მნიშვნელობა აქვს, სად და რატო და რა მიზნით. აი ელემენტარული კითხვა მაქვს. ახლა გინდა ასე ილაპარაკეთ, გინდა ისე ილაპარაკეთ. აი მე მაქვს ასეთი გონივრული ეჭვი, როგორც ამათ ჩვევიათ, საერთოდ. აი ამის ახსნა მინდა დაუკვირდით ესეთ უბრალოდ აი ამ სქემას. ალბათ ყველას გახსოვთ ის დრო და ის მომენტი ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში, როდესაც ჩვენი ქვეყნის იმდროინდელი მაოხრებელი გზირი მიხეილ სააკოვი გამოვიდა და მოულოდნელად გამოაცხადა, რომ თურმე საქართველოში უცებ ჯოჯოხეთად, რომელსაც ასევე ჰქონდა ქვეყანა ქცეული, სადაც დემოგრაფიული კოლაფსი, პრობლემა ყველაფერი ასევე იყო, უნდა აშენდეს ახალი ქალაქი, 9 მილიონიანი ქალაქი ზღვისპირეთში და უნდა დაერქვას ლაზიკა. ლაზიკა უნდა დაერქვას. ანუ ის ქალაქები, რომლებიც იცლება, ის სოფლები, რომლებიც იცლება და ის არ იყო პრობლემა. აი, საიდან მოყავდა ეს მოსახლეობა და ეს იდეა წარმოთქვა. ადგილი ოღონდ იმან ცოტა სხვა ადგილი შეარჩია, ლაზიკა, ფურცელზე ააშენა ეს ქალაქი, კონსტიტუციაში შეიტანა, განსაკუთრებული სტატუსი მიანიჭა და მერე დანარჩენი საქართველოს სინგაპურიზაციაზე წავიდა, ანუ სინგაპურად უნდა გადაქცეულიყო, სადაც საკუთარი ქვეყნის მოსახლეობა 12-13%-ია, დანარჩენი უცხოტომელებით ასულს აქვს. და აი მდიდარიო სინგაპური ვიქნები თუ რა. ხო გახსოვთ ეს მომენტი. და საიდან მოქონდა ეს ყველაფერი, ვინმეს არ გაუჩნდა მაშინაც კითხვა? მაშინაც სირიიდან მოდიოდა ეს ყველაფერი. ახალ დაწყებული იყო სირიის ომი. მდიდარი სირიელი ტოლვილების ჩასახლებისთვის ჭირდებოდათ ეს ყველაფერი. ასევე ჭირდებოდათ უზარმაზარი თანხის აღება ევროპიდან, რომელიც სირიის დევნილების განსახლებას ახდენდა ევროპელებმა და ამერიკელებმა, რომლებმაც არიეს იქ სიტუაცია. და უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი ასე ლამაზად შეფუთული, ასე შემოფუთული და ლაზიკაში უნდა დასახლებულიყო სირიელი ტოლვილები. სინამდვილეში ეს იყო. და ეს ლაზიკა ასევე ითვალისწინებდა იმ ანაკლის სპორტის აშენებას. და იქნებოდა ეს მდიდარი ოფშერი, თავისი კანონით, თავისი კონსტიტუციით, არაქართული მოსახლეობით და ასე შემდეგ. მაშინ იმხელა ამბები იყო, იმხელა ცივილკივილი იყო. და ბიზნეს რო კითხეს ლაზიკაო და ლაზიკა კი არაო, რა ქალაქებიც ამაქო, იგიცო მენგრევაო, კაცო და რამე ლაზიკებაო, თქვენო ნორმალურები ხართო და ეს ცივილკივილი იყო და ასე იყო და ისე იყო. 2012-ში ერთ-ერთი საარჩევნო ლოზუნგიც ასე იყო. და ახლა ეს მე რატომ ვამბობ, იცი, ესეთი რაღაცეები არ მოდის ასე ჰაერზე. არ მოდის ეგეთი რაღაცეები ჰაერზე. გამომდინარე იქედან, რომ ამ ყველაფერ აზრს ყავს ვიღაცა უკან დამუშავებელი, შემდეგ მოლაპარაკეთავები ალაპარაკდებიან, დაიწყება სენტიმენტებზე ლაპარაკი, ქრისტიანობა, ქართველობა, გაჭირვებული, ასე შემდეგ და უცებ შემთხვევით რა გამახსენდა იცით თავში? 6 მილიარდიანი არაბული ინვესტიცია. არაბული 6 მილიარდიანი ინვესტიცია, რომელიც ითვალისწინებს საქართველოში საცხოვრებელი უბნების აშენებას, სახლებს, შემთხვევით უკაცრავად, მაგრამ ბიძგვინ და აი ქოცობა, აი თქვენ მინდათ კითხოთ. როდესაც ასე მოლაპარაკე თავებს ქოცების deep state-ი რო არის, ქოცების deep state. ვითომ რომ ქოცები არ არიან და ამ დროს რომ ქოცები არიან და ქოცების ყველა იდეას რო იზიარებენ და ყველაფერი მას რა ქვია
ქოცურს რო ტაშს უკრავენ, მაგრამ ქოცები რო არ არიან. არის ეგეთი ორგანიზაციები, ხო? აი, თო ნეიტრალური საქართველო და ეს ისეთ რაღაცები ხო არის. ხო, ასე რო ალაპარაკებენ და მე ის რო არის, რა ქვია, ნანა კაკაბაძე და ვატო შაქარაშვილი და ეგენი რო იცავენ თურმე იმას, რა ქვია, სამშობლოს და ამ დროს ქოცები არ არიან ესენი. შემთხვევით ბიზნეს 6 მილიარდიანი მოზიდული და ქოცების მოზიდული 6 მილიარდიანი ინვესტიცია შემთხვევით ეს ხო არა ეს ამას ხო არ ემსახურება არაბების დასახლებას რა თუნდა ამას ლაპარაკი რომ ესენი ამას აპირება რა თუნდა ამას ლაპარაკი რომ ქოცი აპირებს იგივეს და ამიტომ როდესაც ვსაუბრობთ რომ ნაცი და ქოცი არის ერთი და იგივე და გამოხტება მე ხალხი და აი დაიწყებს სხვადასხვა არ არის ერთი და იგივე იდეური გეგმა არ ხდება იგივე, რასაც მიხეილ სააკოვი აკეთებდა ბევრ რამეში. რა შეიცვალა? რა შეიცვალა? თუ შეიცვალა უბედურებისკენ და ცუდისკენ. ხო? აი ეს 6 მილიარდიანი ინვესტიცია ძალიან დიდი ალბათობით იმ არაბული ქვეყნებიდან არის გამოყოფილი და ზუსტად აი ესეთი არაბების დასახლებას ითვალისწინებს საქართველოში. და ამ არაბების მიცემენ მე მოქალაქეობას, მე იქნება ისე და რაფერაც ის ზანგი რო იყო, ერთი რო ყავდათ, რა პრეტენზია გაქვთ თქვენ, სააკაშვილმა რომ მიცა მოქალაქეობა და რომ ქართველებს რო ჭკუას გვასწავლიდა, მაშინ იმიდან, რა ქვია, ტელეიმედიდან, ეს საბოზეთი ტელევიზია როა და რა პრეტენზია გაქვთ თქვენ ქართველებს რო გვიბლატავებოდა და რო ეკითხებოდა, ვინა ყველაზე კაი გაციოდა? მიშა ყველაზე კაი გაცი, იმიტომ რომ მოქალაქეობა მომცავა. ამნაირი პრეტენზიებით გინდათ მე გავავსოთ ქვეყანა. ან უფრო უარესებით. და უფრო უარესი ვინა, იცი? ფადი ასლის, ფალოსის ასლი რო არის. იას ნახმარი გამონაცვალი ნიფხავი. ის ოღონდ ლიბანელი არაბია, მდიდარი და რომელიც მთელ ერს და მთელ ქვეყანას შეურაცხყოფას აყენებს. მომჯდარია, გაისვამს, გაიშამს, გაისგულაობს ქვეყანაში და მაშინ ფადი ასლები გამოჩნდებიან, ახალი ფადი ასლები. აი ესა ამ ყველაფრის გეგმა. დიდი ალბათობით და აი მოლაპარაკე თავებმა იმიტომ დაიწყეს ლაპარაკი. ჯავახეთი, მესხეთი ჯავახეთი ეს ჩვენი ტკივილი, ჩვენი ყველაზე დიდი ტრაგიკული მხარე, რომელიც მოკვეთილი იყო 400 წელი დაახლოებით, ამდენი ომი და სისხლი დაჭირდა და რა უქნა ოსმალეთის იმპერიამ, როგორ გადაარჯულა და გადააჯიშა იქ ხალხი, რომ თურქი მესხები გამოიყვანა ესეთი ფენომენი და სხვათა შორის 1920-21 წლებში. ხო? მაგ დროს განსაკუთრებით, როდესაც შემდეგ მოხდა დანარჩენი ტაო-კლარჯეთის ოკუპაცია, ზუსტად გათურქებული ქართველების განსაკუთრებული ძალისხმევით მოხდა ათათურქის ჯართან ერთად და სერვერბეგ ჯაყელი ხელმძღვანელობდა ამ ყველაფერს. ხო, რომელიც გენერალ კვინიტაძემ დაამარცხა არდაგანში და არაერთხელ ამოარტყა წვირპირში წიხლი და გაყარა იქიდან, მაგრამ საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ გათურქებული მესხები და საერთოდ ლაზები და გათურქებული ეს ოსმალეთის იმპერიის პირველი პატრიოტები იყვნენ, ისევე როგორც ეს ლაზების ფენომენი აიღეთ თურქეთში, პირველი თურქები არიან, ეს ხო ქართულ ხასიათს ახასიათებს საერთოდ პირველობისკენ სწრაფვა. და სტალინს რო დედას აგინებთ და სტალინს რო ლანძღავთ და აფურთხებთ, ასეთი აი არაქართველებიდან, რომლებმაც ჩაწერეს თავის დროზე მესხეთში და ჯავახეთში, რომ ისინი ქართველები არ არიან, ისინი არიან თურქები, რომ ისინი საქართველოს კი არა ოსმალეთს აღიარებდნენ სამშობლოდ და ასე შემდეგ, ერთ დღეს ჩამოუარა მატარებელმა და ყველა ჩაყარა და გადაასახლა და თურქი მესხების ფენომენი ცალკე შექმნა, მაგრამ იმათი დაბრუნება, ისეთი მოღალატეები ახლა რა უნდა გაგიკვირდეს, რომ ბიძინა ივანიშვილის მარჯვენა ყვერი ბოდიშით ამ სიტყვაზე, მაგრამ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი უკეთეს დამოკიდებულებას არ იმსახურებს, ესაა გოგა ხვინდრავა, რომელიც ლანა ღოღობერიძესთან და სხვა ნაბოზრებთან ერთად გავეშებული ლობირებდა აქ, ახლა რომ ევროპას აგინებენ დღე-დაღამე ვალდებულებას იღებდა საქართველოში თურქი მესხების დაბრუნების. თურქი მესხების დაბრუნების ვალდებულება ევროსაბჭოში შესვლის გამო, აი ნახეთ თუ ასე არისო.
ზუსტად აი ამ ნაგავმა ამას ეწინააღმდეგებოდა შარაძე, მაშინ თქვია დააჭედეს შუბში და დააგდეს. მერე, იმ წუთში არა, მაგრამ მერე. დღეს ესეთი მოლაპარაკეთავები გამოდიან და იმას კი არ ფიქრობს ვინმე, რომ ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ და ნაცებთან ერთად და ამათთან ერთად განადგურეს საქართველოს. რაც მიშამ დააკლო, ამათმა ყველაფერი დაუმატეს და გააქციეს ერი. ყველაზე მეტი პრობლემა და ტრაგედია ისაა, რომ ამ ხალხმა უბრალოდ ისე დააჩლუნგა ხალხის აზროვნებმა. ამ ავადყოფმა მართლა ზოოპარკის დირექტორმა ამან ჩოპინტრემ ამან მართლა ისე დააჩლუნგა ხალხის აზროვნება და ისეთი ქოცების ფენომენი ქოც ქართველობა გამოიყვანა, რომ მართლა რო ადგეს და ალბათ მთელი სირია გადმოასახლოს საქართველოში და დაუკრავენ და ღმერთმა დაგლოცოს ბატონო ბიძინაო, ასე იტყვია. აი ამის წინაშე დგას ერი დგას ფიზიკური გაქრობის და განადგურების წინაშე. და ესენი გამოდიან და გვიხსნიან იმას, რომ თურმე როგორ მდიდრდება საქართველოს, როგორი მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, როგორ წინ მიიწევს ყველაფერი, მაგრამ ხალხს ეს არ ეტყობა. ქართველს არ ეტყობა. გამოვლიან, რომ ქართველი ზარმაცია, ქართველი ამაზე არ მუშაობს. აი მაგის მთქმელს უნდა მოკიდოხი, ცხვირპირი უნდა არტყმევიო იმაზე, რა ქვია. ბეტონზე. მათხოვარი ნაძირალა ხალხი. და იქ იმ დამპალ სუსში კიდე რა ავადმყოფობა აქვს ჩაფიქრებული თავში კიდე ღმერთმა იცის. ასე რომ ეს დიდი გეგმა საქართველოს ქართველების გარეშე ეს ყველანაირად მოქმედებაშია. ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც პოლიტიკური პარტიას არ მალავდა ამას და ღიათ ამბობდა, ეგ იყო გირჩი. არ ვიცი რა გვარია ისა, მეგრული გვარი აქვს რაღაცა ეს. შამუგია თუ ის აი მელოტი როა რა, იმას რო გავს, რა ქვია. ბაყაყს რო გავს. ჩემთვისო ბედნიერებაო, ის იქნებაო, როდესაც რო ქართველიერიო უმცირესობაში გადავა. ამას ხო ღიათ ამბობდა. არ ვიცი ამ გვარის არ თუ არ ხო იცით ვიზეც გეუბნებთ ის იაგოს გვერჩინოზე. თავარიაო ქართული პასპორტი ქონდესო თუ არაო. ეროვნებაო რა მნიშვნელობა აქვს რა ექნება. მერე გამოხვალ და დამიწყებთ რომ ამას ვაგინებ, იმას ვაგინებ, ამას ასე ეს რატო არ მომწონს ის რომელი უნდა მოგწონდეს საქართველოს დაუძინებელი მტერი და მოღალატე. და გამოვლიან ისა და აქ შენ დაგიწყებენ კიდე იმას რა ქვია ჭამას. აბა მაშინ ესეთი იგი რა ქვია ხო მეგრელიშვილი ბოდიში შამუგია არ არის მეგრელიშვილი ხო ნაგავი ჩამოყალიბებული ნაგავი მოგწონთ ხო და მერთმა ხელი მოგიმართოთ და სანთელი ჩამოქენით და ილოცეთ ბიძინაზე და ისე რა ქვია მისი ქოცური deep state ამოყობს საცხა თავს და ეიწყებს ასე ამას მოიმკის საქართველოს ამას მოიმკის ქართველიერი რატო იცით მონური ფსიქოლოგიის გამო მონური ფსიქოლოგი მონას არასდროს არაფერი შეუქმნია და ვერასდროს ვერ შექმნის ვერაფერს ქართველი კაცი ყოველთვის იყო თავისუფალი და თავისუფლად აზროვნებდა და იმიტომ მოახდინა იმან ამბანის შექმნაც ფოლკლორიც ცეკვაც სიმღერაც ხუროთ მოძღვრებაც ეს უზარმაზარი კულტურა ეს ყველაფერი თავისუფალი ადამიანის შექმნილი მონა ვერასდროს ვერაფერს ვერ ქმნის პიროვნულ თავისუფლებასთან ერთად ასევე კარგავს სამშობლოს თავისუფლებას, იმიტომ რომ სახელმწიფოს და ქვეყანას თავისუფალი ხალხი აშენებს. თავისუფლად მოაზროვნე ადამიანი, საკუთარი, არა იძულებით მოაზროვნე ადამიანები. ამიტომ ძალიან მალე დააკვირდით. ხო ატყდა ერთი ამბავი, რომ თურმე ისა რა ქვია უკვე
3 წელია უწასული ხარო, მაგაცმა მითხრა შენ კიდე არ იცი აქ რა ხდებაო, საერთოდ ქართველი აღარ რჩებაო, ხო? აი, კურიერების ამბავია და ამ პრობლემის გამოსწორება თურმე იმით შეიძლება მარტო რომ მიუთითოთ გლოვოს აპლიკაციაში და ბოლტის აპლიკაციაში რომ ქართველმა მოიტანოს და ამით ვართ თურმე უკვე გადარჩენით და ამით ვართ წინ წასული. და ის რომ დემოგრაფიის პრობლემები მოგვარდეს, მიგრაციის პრობლემები მოგვარდეს, მინიმალური ხელფასის პრობლემები მოგვარდეს, სამართლებრივი პრობლემები მოგვარდეს, ეს არა, აქვე დამთავრდა პატრიოტიზმი. და მე დაგიწყებენ ეს ხალხი პოლიტიკაზე ლაპარაკს და სამშობლოს იმაზე, რა ქვია, თავისუფლებაზე და რაღაცაზე დაღუპული ქვეყანა, იმიტომ რომ ყველა შტერს და ჭკვიანს რო აქვს პოლიტიკაზე ლაპარაკის უფლება თუ არა. აზრის გამოხატვა შეიძლება ყველას შეეძლოს და აი გამოხატე შენი აზრი, მაგრამ ყველა პოლიტიკოსობაზე დებდეს და აუს პოლიტიკა არის მეცნიერებაა პოლიტიკა და ყველაზე ვრცელი და ყველაზე რთული მეცნიერება არის. დღეს თუ ვინმეს ისა რა ქვია ხელში ტელეფონი და უკავებია და Facebook-ი აქვს ყველა პოლიტიკოსია და რო კითხო პროგნოზირებენ და ამაშვებიან და იმაშვებიან და ამას აშავებენ და იმას აქებენ და გმირები და ეს და ეს. აი ამას მოიგის ქვეყანა. ეს იქნება აი ჩვენივე იმაში რა ქვია სიცოცხლეში ვნახავთ როგორ დაიცლება ქვეყანა. როგორი არა ქართული გახდება. თუ ამ ყველაფერს მე კიდე ერთხელ ვამბობ რა. აი თუ ბახტრიონის მსგავსი აჯანყება არ მოყვა ყველაფერს. თუ ამ ყველაფერს არ მოყვა მართლა დაარჩენილ ქართველთა ერთობა და დიდი ქართული გაერთიანება, არა ერთმანეთის ჭამა, არა ერთმანეთის გაშავება, გამოშავება. ეს იქნება გაბრწყინებული იბერია. რასაც აჯერებდნენ ხალხს, რომ აი ბოლოჟამის პატრიარქი გვყავს და ბოლოჟამის პატრიარქის პერიოდში იბერია გაბრწყინდება. მე ჩემ ქვეყანას გაბრწყინებულს ვერ ვხედავ. და ეს იყო უალტერნატივო აზრი, ღმერთი თუ გწამდა ეს უნდა დაგეჯერებია. ხო? მე გაბრწყინდა იბერია? ასე კატასტროფულად მცირდებოდეს და ასე ისტორიას პრეცედენტი არ ქონია. აი კი, ბევრი რთული და ბევრი გაჭირვების პერიოდები ქონია ერში და 1000 ჭირნახული ერი არის, ხო, ჩვენი ერი, მაგრამ ანალოგია იმის, რომ ქართველი მისინებით ტოვებდეს სამშობლოს და გარბოდეს უკანო ლიშბი აქედან წავიდე, ტერმინიც ხო იყო დამკვიდრებული. მსგავსი არ ყოფილა. და ვინც მაგ იყო და ხმას იღებდა და არ თანამშრომლობდა მაგათთან, ყველას გამოწოვეს სისხლი. და ყველას რა ქვია, გაშავება გამოშავებაზეა ლაპარაკი. ხო, რა მე ერთი ვის აქვს პრეტენზია რომ მე ესეთი აზროვნებით ვარ და მე ასეთი ფიქრით ვარ. მე ვერაფერი შეპირებული, ვერც ერთი მთავრობის შესრულებული ვერ ვნახე. ხო, ერთადერთი ზვიად გამსახურდია, რასაც ზეუბნებოდა და რასაც პროგნოზირდებოდა, ყველაფერი ახდა. რასაც შევარდნაძე ეუბნებოდა, საქართველოს არაფერი არ მხდარა. რასაც სააკაშვილი ეუბნებოდა, არაფერი არ მხდარა. რასაც ივანიშვილი ეუბნებოდა გაბრწყინებულ საქართველოს, არაფერი არ ამხდარა, ხო? მე ზომბირებულ კოდს თუ არ გითხარ. რასაც პატრიარქი და ეკლესია პირდებოდა ხალხს იბერიის გაბრწყინების შესახებ და გადარჩენის შესახებ და ასე შემდეგ და რასაც პროგნოზირებდა, არ ამხდარა. არც ლელაკაკულიას წინასწარმეტყველებები არ ამხდარა. ეს ხალხი ზია ასე და ეს თუ თქვი და ეს აზრი თუ მოგივიდა თავში, რომ ყველა არის ჩართული იმაში, რომ შენი ქვეყანა განადგურდეს, ამ ფორმით, იმ ფორმით არ აქვს მნიშვნელობა. შენ ხარ ცუდი და ეგენი არიან კარგი და ყველა რატო აგინებ და რატო არ მოგწონს. თქვენ ხო მოგწონთ, ბაბუ? ხო ხართ ბედნიერები? აგერა ბოლო 3 წელიწადმა აჩვენა, რომ საქართველოს რაოდენობის ქვეყანა შეიძლება გაქრეს 1 წელიწადში რუკიდან საერთოდ ეთნოსი გაქრეს.
იმიტომ რომ უკრაინის ომის დროს, აი ახლა უკრაინის მოვლენება 45 მილიონიანი უკრაინა დაიყვანა 22 მილიონს. დაიყვანა. 12 მილიონი თუ მეტი არა ევროპაში, იქ 4 მილიონი ნახევარი რუსეთში, დანარჩენი სხვა ქვეყნებში, ზოგი ომში განადგურებული, ზოგი ასე. ეს იცით რამ ხელაა? მარტო ევროპაში რაც მიგრაცია გაკეთდა, 4-ჯერ მეტი დიდი არის ვიდრე საქართველოს მოსახლეობა. არაფერს ვამბობ სირიაში რაც ხდება და სხვაგან რაც ხდება და ასე შემდეგ. ყველა ახსოვს ამ ხალხს სირიელი ქრისტიანების გაჭირვება ახსოვთ, სირიელი ალავიტების გაჭირვება ახსოვთ და ქართველი კაცის გაჭირვება არაფერს არ ახსოვს. პატრონს თქვენსას, რატო მაგ ზიზღი, რატო მაგ აბა როგორ უნდა მიყვარდეს? უნდა მიყვარდეს ეს ხალხი? ახლა ჩემო ძმაო გაქცევა, იმიტომ ურჩევნიათ ვიდრე აჯანყება, რომ აქაც ფსევდოლიდერები იყვნენ ოდითგან შერჩეული, ჩემო მიშა, ყოველთვის მე ერთხელ არ უმტყუნებ ძალიან ბევრს, იმიტომ რომ მე თვითონ ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი ეგ ყველაფერი, რომ როდესაც სრულ ლიდერების მიჩვეული ვინც დაპირდა ხალხს ეს ყველა მოატყუა, მერე ხალხი როდესაც დარჩა პირისპირ სისტემასთან, ამ ხალხის გვერდით არავინ არ დადგა და იძულებული გახდა ამდგარიყო და წასულიყო, იმიტომ რომ კოლაბორაციონისტი ამჯანყებლები ყავდათ ყველა, სუსის აგენტურადან ასეთკები. და ვის გვერდით უნდა აჯანყდე, სად უნდა აჯანყდე? რომელი ქაქუცას ხედავთ თქვენ ელემენტარულად? რომელს ხედავთ? ხო? ვერავის ვერ ხედავ. წინ წავა და თვითონ შეეწირება ამ ყველაფერს. ამიტომ ის კი არა, აი დაშლის პირას, გადაშენების პირას, დაქცევის პირას ავართ, ერი მისული და რაღაცა სიტყვა ვახსენეთ, რაღაცას მოქმედებთ ქართველთა დიდგაერთიანებაზეა ლაპარაკი. ყველაფერი უნდა დაივიწყო ადამიანმა, გადადო ყველაფერი გვერდზე. და ოღონ ერის ერთობის ფორმულა იქნა შემუშავებული, იმიტომ რომ უფსკულის პირას ავართ უკვე მისული. შო მორჩა დამთავრდა ამისიქეთ აღარაა. ამ დროს მილევადი ერი, გადაშენების პირას მყოფი ერი ერთმანეთს კი არ უნდა ჭამდეს, რომ ისტორიულად ასე იყო, რომ აი ბოლო მომენტში ეს განადგურების პირას ყოფილი მისული ერი გავეშებულ ვეფხვს ემგვანებოდა და ატრიალებდა ყველაფერს საერთოდ გაოგნებული ხდებოდა. აი აქამდე ვართ უკვე მისული, აღარა ამისიქეთ. საშველი არის კმაყოფილი ქოცები და ქოცბანდა, მორჩა დამთავრდა ნაცბანდა, გამძღარი შტერები და ესეა. ასეა. ეკონომიკა ყვავის საქართველოში ქალბატონო ნათელა უბრალოდ მინიმალური ხელფასი არის, კანონით 20 ლარი. ხო, თვეში. ამაშია საქმე. მე მინდა ვთქვა, რომ ვინც უცხოტმელებით ამ დემოგრაფიული კატასტროფის დროს ცდილობს ქართველი ერის დეფიციტის შევსებას, ისა საქართველოს მოღალატე. მე ამას ვამბობ. მე მაქვს ეს აზრი ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ ეს ქმედება სხვა რამეში არ ჯდება. და საქართველოს გავსება ალბათ რა ვიცი 6 მილიარდიანი ინვესტიციით ის სირიელი არაბების ჩამოსვლა კიდე და სხვები მაგრამ ფულს ჩამოიტანენ და აგინდოდათ მაშინ მიშასთან ბიჭო რას ერჩოდით ამ მიშას. მიშასაც უნდოდა სინგაპურიზაცია 12%-მდე დარჩებოდა ქართველიერი და იქნებოდა ყველა გირჩი მადლობელი იქნებოდა, ბედნიერი იქნებოდა. აუ ქოცებიც ბედნიერები იქნებოდნენ, ფული იქნებოდა, ის იქნებოდა და ასე შემდეგ რა ერჩოდით ამე. ხო? ვიქნებოდით ასე, მე როგორც ესაა, რა ქვია. არა მარტო სხვათა შორის. არა მარტო ისა, რა ქვია. სინგაპური. არის კიდე ერთი ქვეყანა ესეთი. არ ერთი არა, სხვებიც არიან, მაგრამ აი მაგალითად როგორც არის იორდანია. სადაც ადგილობრივი მოსახლეობა 30%-იც არა, 1/3-იც არა. არ მინახია ჩემო ძმაო, მე იმედს საერთოდ არ უყურებ. რატო უნდა უყურო მე ამ გარყვნილი კახპების ტელევიზიას, რომელიც არის ქოც პროპაგანდონების ჩამოყალიბებული დაბალი დონის
ატტრაკა ხალხი, რომლებიც ყველა პროპკას ერგებიან, რომლებიც გუშინ და გუშინ წინ ჩვენ გლანძღავდნენ ნაციონალისტურ, ფაშისტურ იდეებს გვიძახდნენ და მის სამსახურიდან ხალხს ყრიდნენ, რომ ადამიანმა იგი თქვა, რომ როგორ გაიგოსო ბავშვო, ორივე მამა ან ორივე დედაო თუ ეყოლაო, მშობელიო, მამა რომელია და დედა რომელიაო და ამ სიტყვის გამო სამსახურებიდან გაყარეს და ახლა LGBT პროპაგანდას ებრძვის. და ახლა პირველი ისა ეროვნულია და ეს ეროვნული და ეროვნული და ეროვნული რას უნდა უყურო? მომზადებული მორიგი დაბოლება, ისევე მორიგი მოტყუება ხალხის საიმისოთ, რომ და აი ბიძინა იღწვის და ქოცები იღწვიან ნარკოპოლიტიკას შემოძმო ნარკოპოლიტიკა მაგათმა რომ საქართველოში ბარიგები და ნარკომანები გააბლატავენ და დაუშვენ და ახლა სხვა საბრალებებს ახლა სხვა რაც არ უნდა იყოს ახლა რაც ამ ქოც რო კითხო ახლა ხო ეს რატო ხდებოდა ქვეყანაში ამ დროს ნარკოპოლიტიკის დროს ბიძინა ივანიშვილი სარგებლობდა ხო პლანტაციების გაშენება ხო უნდოდა სხვა რაღაცეები ეს გარედან იყო თავმოხვეული. ეს გარედან, ყველაფერი გარედან. ის მიშას ბრალი, ის ევროპელების ბრალი, ის ამერიკელების ბრალი, ის რუსების ბრალი, ეს ბიძინას ბრალი არაფერი. აბა შედედა მოტყნი რომ რა გინდა, მაგ რისთვის ახარ? რისთვის აგდიხარ, მაგ? რისთვის აგდიხარ? მარტო შენი ზებრა და მარტო შენი ის რო იყოს ბედნიერი? ქოცემარ, ვაიმე, თურმე ნარკოპოლიტიკა გარედან იყო თავმოხვეული. აი, მე ჩემოძმაო, იმიტომ არის, რომ ეგეთ დამოკიდებულება არსებობს ჩემს მიმართ. იმიტომ მე რასაც ვამბობ, ჩემ თავისუფალი აზრი არის და იმას ვამბობ და არავის არ ვემსახურები და არაფერს არ ვემსახურები ჩემი სამშობლოს კეთილდღეობის გარდა. ყოველ შემთხვევაში ასე მიმაჩნია თუ ისე მიმაჩნია, მე მიმაჩნია ერთადერთი მიზანი მაქვს, რომ ჩემი ქვეყნის სიკეთე იყოს. დანარჩენს ამ ფაქტებს მე ასე ვხედავ. და ამაში თქვენგან განსხვავებით, მე ვიგოდას არ ვეძებ. მთელი ჩემი ცხოვრება და ჩემი ოჯახის ცხოვრება ამას შეეწირა. და ასე მიდის დღესაც და თქვენ ხეხართ ბედნიერები, ეგრე და წაით ბიძია, ილოცეთ იმას რა ქვია ბიძინას. აი ესა კიდე ერთხელ ვამბობ რა, ესა შეგნებული ღალატი და ვინც ამ ნაბიჯს თავს, ის არის მოღალატე და სულ ფეხებზე მკიდია ვინა ეგ ადამიანი რა. ვერავინ ვერ დამიდასტურებს დღეს მე იმას, რომ ეს ნაბიჯი არის სწორი. და ჯავახეთში რატო ეს კიდე ცალკე თემა არის. ეს კიდე ცალკე თემა არის. იქ შემთხვევით ის ხო არ გინდათ რა ქვია ადგილობრივი ახალი ეთნო კონფლიქტის შექმნა. კარგი შემოგარგებო, დაგემშვიდობებით და აი ამ უბედურების წინაშე დგას ქვეყანა. ჩემო ბადრი, ჩემზე მეტი მოაზროვნეებიც არიან, ჩემზე მეტი ჭკვიანებიც არიან და 0.1%-ზე მეტი ღმერთთან უხნავს რომ 0.1%, მაგრამ საქმე რაშია იცი? ხელი აქვს ძმაო ჩაქნეული ნიჰილიზმში არიან ჩავარდნი. აგერ ის ხა ეს მე ვიდა კოცი ან ესა რა ქვია ან კოცი არის ან ესა მამუკა გავაშელიო დაუწერია სურათი არ უდეს ტროლი ვიღაც შეიძლება მე იმის ჯვარი დადოს ან პატრიარქის სურათი და აი მე უნდა დაიფინო არ გადამიღუნოს შეიძლება ჯიჟმა და ჯილაგმა მე სანამ მე ვერაფერი ვერ მიქნა კურდღლებო თქვენ ვიზუ რა უნდა უკნათ თქვენ შეიძლება რომ მოგდეს ადამიანი მე საფლავის ქვას თუ დამინგრებთ არა რა უნდა მიქნა შეკათამო იქნები ახლა დონაძის ან ვიღაცის იმაში რა ქვია ტროლზაოჩი დასაქმებული ეს რა ჩლუნგი იმედი ხარ და წერას არ გადამიღუნო რა შენაირი მონების დედა მოვხან კიდე სადაც არიან რა ვისი მონაც არ იქნება რა აქვს მნიშვნელობა